რტოებში ამობს ბებერი ქარი, ყვავილთა ჯარი ფიფქით ბანაობს, ტყდება, ნანაობს ეთერი ჩქარი, ნანაობს ქარი და მექანაობს, და ქარი შეხვდა ატმის ყვავილებს, ვარდისფერ ღილებს შეატყო ჟორჟოლა, ფრთა და ატოლა გაუშლელ ღილებს, დაწვდა ბილელებს და აათრთოდა. ატმის ხე იდგა თაიგულებით, იქ მას მილებით უთრთოდა სულ, შრომით მოსული გაზაფხულ სხივით და ნამთა მძივით გარემოცულ. ატმის ხე იდგა, ვით ნაზი ქალი, ვით დედოფალი უცხო მხარეში, სინარ ნარეში სწვავდა მზის ძალი და გრძნობათ ალი სიმწუხარეში. ატმის ხე შლილი ოცნებას ჰგავდა, როცა ღელავდა მზით აღჭურვილი, მე მისი ჩრდილი ხშირად მხიბლავდა და ხშირად მწვავდა ტრფობის სურვილი. მაგრამ ეწვია ატმის ხეს ქარი, დაფრთა მედგარი შემოახვია, ეხლაც ატყვია ხეს განაბზარი, ყვავილთა ღვარი რომ დააფრქვია, როგორც პეპლები მშვიდი და ფრთხილი, შემდეგ აშლილი და აფრენილი, გადაცვენილი ატმის ყვავილი იყო დაღლილი და მოწყენილი, ოცნებათა რიგი თვალს მიეფარა, ტურით გაისვარა წყალთა ლიკლიკი, ყვავილი იგი მოკუდა და ჩქარა წითლად, დააფარა ბაღის ბილიკი. ბაღის ბილიკზე მივდივარ დათან, გაძრცუნილი ატამთან ვზრები გროვდება, საღამოვდება და მზის ჩასვლასთან თანდათან მწუხრე მიახლოვდება. მე აღარ ვდარდო, რა მსურს, რა სველი, ვით მზის ნათელი და ღამის ჩრდილი, მეფობს სიკვდილი ჭკნობის მსურველი, გაქრა სურნელი, დაჭკნა ყვავილი.